ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, მთავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიქსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ირმა ებრალიძესთან ერთად. გადაცემის სპონსორია ლუდსახარში ზედაზენი. ქართული ლუდის კომპანია ზედაზენი და გერმანული ლუდსახარში ბიტბურგერი წარმოგიდგენთ. პრემიუმ ლუდს, კიონიკ პილსნერი. გუნიხ პილსნა. დაგვირგვინე წარმატებული დღე. ბიზნესისა და ეკონომიკის სიახლეებით ეთერში ეკონომიქსის სტუდიაში ირმა ებრალიძე მუშაობს. კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ახლობით საათ ნახევარში ექსპო ჯორჯიაში გაიმართება საქართველოს რკინიგზის შვილობილი კომპანიის ტრანსკავკასიის ტერმინალის პრეზენტაცია, თუმცა მანამდე ჩვენ საშუალება გვაქვს რადიო იმედის პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ აღნიშნული კომპანიის შესახებ ჩვენ კითხვებს. კომპანიის დირექტორი ლევან ჟღარკავა უპასუხებს. ბატონ ლევან, გამარჯობა. მოგესალმებით, მივესალმები რადიო მსმენელებს. მადლობა რომ მადლობა ჩართვისთვის. მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. ბატონ ლევან, თუ შეიძლება ორი სიტყვით გითხრათ ამ ახალი კომპანიის შესახებ და მე მექნება ერთი კითხვა იმ ფონზე, როდესაც ბაზარზე კონკურენცია ამ კუთხით, გადაზიდვების კუთხით საკმაოდ დიდია, როგორ აპირებს თქვენი კომპანია ამ კონკურენციაში ჩაერთოს და რას თავაზობთ მომხმარებელს? მადლობა შეკითხვისთვის. პირველ რიგში კონკურენციაში ჩვენ ვაპირებთ, ასე ვთქვათ, თავისუფალი კონკურენციის პრინციპებიდან გამომდინარე ტექნოლოგიებით, უნდა ჩავთვალოთ ჩვენ ახალი ტექნოლოგიები გადაზიდვებში. მსოფლიო პრაქტიკა იცნობს ისეთ ნაყარი თვირთები ჩვენ წარმოდგენაში, მაგალითად თხევადი თვირთები გადაიზიდება მხოლოდ სპეციფიური, ასე ვთქვათ, სავაგონო პარკი. ჩვენ შემოგვაქვს ნოვაციები, რომელიც საშუალებას მოგვცემს თხევადი თვირთებისა და ნაყარი თვირთების კონტეინერით გადაზიდვას. ასევე ჩვენ ვაპირებთ 2014 წლისათვის ავოგოთ თბილისის სარკინიგზო ტერმინალში, საკონტეინერო სარკინიგზო ტერმინალში დახურული საწყობი, რომელიც იმპორტიორებს საშუალებას მისცემს შემოიტანონ თვირთი, კონტეინერი განთვირთონ დროულად და ეს თვირთი შეინახონ აი ამ დახურულ საწყობში. საშუალება მიეცემათ მისი ეტაპობრივი გამბაჟების, რაც კომპანიების, ასე ვთქვათ, ფულადის ახსრების მართვისთვის საკმაოდ ეფექტურია. და ასე შემდეგ ძალიან ბევრი გეგმა არის და რომელ ქვეყნებში თავაზობთ მომსახურებას? ანუ თქვენ გაქვთ სრული სერვისი მსოფლიოს ყველა მიმართულებით თუ რაიმე რომელიმე ქვეყანასთან მიმართებაში რაიმე შეზღუდვა არსებობს? სრული სერვისის თავაზობთ ჩვენ კომპანიებს, ესე იგი მსოფლიოს ნებისმიერი კუთხიდან, მაგრამ აღმოსავლეთის მიმართულებით და სამხრეთ მიმართულებით ჩვენ ჩავთვალთ საკუთარ საკონტეინერო პარკს. ეს არის რკინიგზის განვითარების სტრატეგიის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი და აქედან გამომდინარე ჩვენ საკუთარი საკონტეინერო პარკიც კი გვექნება. რაც შეეხება ფასებს, ანუ აპირებთ თუ რა კონკურენციას ფასების მიხედვით, ანუ თქვენი გადაზიდვები უფრო იაფი იქნება? ჯანსაღი კონკურენცია სწორედ ამას მოიცავს, დაბალი ფასები, ოპტიმალური დრო. ეს არის ძირითადი. და კიდევ ერთი კითხვა მაქვს, თქვენ ხართ საქართველოს რკინიგზის შვილობილი კომპანია, შესაბამისად ეს არის სახელმწიფო კომპანია? თუ სტატუსი კავკასიის ტერმინალსის 100% ფლობს სააქციო საზოგადოება საქართველოს რკინიგზა. ის საქართველოს მეწარმეთა კანონში ეს ნაცვლად არის განმარტებული და პრინციპში გასაგებია. სვენელისათვის შეიძლება ჩაითვალოს სახელმწიფო კომპანიად, მაგრამ ის თავის მოქნილია, ასე ვთქვათ, შეიძლება ნებისმიერ დროს კერძო გახდეს, ემისია გააკეთოს აქციების, მაგრამ ეს უკვე აბსოლუტურად სხვა გეგმაა. და კიდევ ერთი, სად და როგორ უნდა დაგიკავშირდნენ თქვენ მომხმარებლები, ანუ სად იქნება თქვენი ოფისი განთავსებული, რა საკონტაქტო? ჩვენი ოფისი განთავსებულია რკინიგზის ცენტრალურ ოფისში, მაგრამ მომხმარებელს შეუძლია შევიდეს საიტზე Railway-ი და იქ არის ჩვენი, ასე ვთქვათ, კუთხე ტრანსკავკასიუსი და გადავა იქიდან ჩვენ საიტზე. იქ უკვე ყველა კოორდინატია მოცემული. ანუ დღეიდან უკვე აქტიურ მუშაობას იწყებთ. აუცილებლად. გასაგებია. ის გადამჩენია წარმატებები გისურვებთ, შეგახსენებთ, რომ ტრანსკავკასიის ტერმინალსის დირექტორი ლევან ჟღარკავა პასუხობდა ჩვენს კითხვებს, მას ასე საათ ნახევარში საქართველოს რკინიგზის შვილობილი კომპანიის ტრანსკავკასიის ტერმინალის პრეზენტაცია გაიმართება, სადაც უფრო დეტალურად იქნება საუბარი ახალ მომსახურებასთან და მოკლევადიან გეგმებთან დაკავშირებით.
და გადაცემის ბოლოს გაგაცნობთ რამდენიმე ანონს. ამ წუთებში საპარტნიორო ფონდის აღმასრულებელი დირექტორი ირაკლი კობზანაძე ნორვეგიის მთავრობის ინოვაციების ფონდის დირექტორს ხვდება. საპარტნიორო ფონდის ინფორმაციით ნორვეგიის ინოვაციების ფონდი ნორვეგიის ბიზნესისა და ვაჭრობის სამინისტროს ქვემდებარე სტრუქტურაა და ნორვეგიული ბიზნესის საზღვარგარეთ მხარდაჭერაზეა ორიენტირებული. კიდევ ერთი შეხვედრის შესახებ სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე დავით გელეგაშვილი და სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორი გიორგი ჩხეიძე კასპის რაიონის სოფელ მეტეხში შეპესე პიონიკ ჯორჯიას სტუმრობს და მეფრინველეობის საწარმოში მიმდინარე სამუშაოების დათვალიერებას გეგმავს. ამ თემებზე ჩვენ ვცვლად ვისაუბრებთ უკვე ჩვენს მომდევნო გამოშვებაში, ეს გახლავთ 16-15-ზე, მაგრამ დღეს ხუთშაბათია და წინ გველოდება გადაცემა. ჩვენი მთავარი თემა იქნება დღეს ბიუჯეტი, მომავალი წლის მთავარი საფინანსო დოკუმენტის განხილვა, როგორც ცნობილია, უკვე პარლამენტში დაწყებულია. რა მოსაზრებები აქვს აღნიშნულ ბიუჯეტთან დაკავშირებით უმცირესობასა და უმრავლესობას? უმცირესობიდან ჩვენს კითხვებს გიორგი ვაშაძე, უმრავლესობიდან ზურაბ ტყემოლაძე უპასუხებს, ხოლო სტუდიაში ჩვენი სტუმარი ეკონომიკის ექსპერტი გიორგი აბაშიშვილი იქნება. დაგველოდეთ და გაიგებთ მომავალ წელს გაიზრდება თუ არა პენსია. ყოველდღიური ეკონომიკური და ბიზნეს დაიჯესტი, ნოვაციები, ფინანსები, კაპიტალი, ნავთობის ფასები, მთავარი ეკონომიკური მოვლენებისა და თემების განხილვა. ეკონომიკსი, რადიო იმედის პირდაპირ ეთერში, ირმა ებრალიძესთან ერთად.